ოფიციალურად ამოქმედდა პროგრამა, რომელიც ქართველ ახალგაზრდებს ევროპის მასშტაბით 25,000-მდე სხვადასხვა სერვისზე ფასდაკლებას თავაზობს. სპეციალური ახალგაზრდული ბარათით ფასდაკლება გავრცელდება მოგზაურობაზე, კვებაზე, გართობაზე და სხვა აქტივობებსა თუ მომსახურებაზე. სერვისით სარგებლობას შეძლებენ 18-დან 30 წლამდე მოქალაქეები. თბილისის მერიის ინიციატივა ახალგაზრდებისთვის ფასდაკლებების შეთავაზებას საქართველოს მასშტაბითაც ითვალისწინებს. ახალი პროგრამა და სარგებლობის პირობები ნახეთ მაკა არჩევნიშვილის სიუჟეტში. ეს ბარათი მხოლოდ ფასდაკლებები არ არის. ეს არის კიდევ უფრო მეტი კავშირი ევროპულ სივრცესთან. ევროპული ახალგაზრდული ბარათები ქართველი ახალგაზრდებისთვის უკვე ხელმისაწვდომია. ამ სიახლის ინიციატორი თბილისის მერიაა. ევროპული ბარათი 40 წელია რაც არსებობს და ამ დროისთვის 9 მილიონზე მეტ ახალგაზრდას აერთიანებს. ამ რიცხვს უკვე ქართველი ახალგაზრდებიც შეუერთდნენ. ბარათის მფლობელს საშუალება ექნება 40 ევროპულ ქვეყანაში სხვადასხვა სერვისზე ფასდაკლებით ისარგებლოს. ანალოგიური შეღავათით ამ ბარათის მქონე ახალგაზრდა საქართველოშიც ისარგებლებს. მიხარია, რომ თბილისის მერია ამჯერადაც მოწინავე პოზიციაზეა და მოგვეცა იმის შესაძლებლობა, რომ განვახორციელოთ უმნიშვნელოვანესი პროგრამა, რომლითაც ჩვენი ახალგაზრდები ევროპული ახალგაზრდების რიგებს შეუერთდებიან. მათ სპეციალურ პირობებს სთავაზობენ როგორც კერძო კომპანიები, ისე მუნიციპალური სპორტული და კულტურული ცენტრები. ევროპული ახალგაზრდული ბარათის მიღება 18-დან 30 წლამდე მოქალაქეებს შეუძლიათ. ბარათის გააქტიურება საქართველოს ბანკის მობაილ ბანკიდან არის შესაძლებელი. ბარათის მფლობელები შემდგომ უკვე გადავდივართ შესაბამის განყოფილებაში, სადაც წარმოდგენილია თითოეული ფასდაკლების შესახებ დეტალური ინფორმაცია თუ რა ტიპის ფასდაკლებები გვაქვს, რა ტიპის კომპანიებია წარმოდგენილი, რა ვადებში გვაქვს ეს ფასდაკლებები, 40%-ამდე ფასდაკლება გვაქვს უამრავი მიმართულებით და რაც მთავარია, ეს მიმართულებები არის მოგზაურობა, გართობა, დასვენება, კვება, ყველა ტიპის ის სერვისი, რომელიც ახალგაზრდებისათვის ძალიან მნიშვნელოვანია. ევროპული ახალგაზრდული ბარათების პრეზენტაციას დღეს სტუდენტები ესწრებოდნენ. ყველა მათგანი თანხმდება, რომ ქართველი ახალგაზრდებისთვის ეს სიახლე ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მათთვის ახალ შესაძლებლობას ქმნის. აღნიშნული ბარათი აერთიანებს 25,000-ზე მეტ ფასდაკლებას, რომელიც არის მნიშვნელოვანი შესაძლებლობა ახალგაზრდებისთვის, განსაკუთრებით ქართველი ახალგაზრდებისთვის, ვინაიდან აღნიშნული ბარათით სარგებლობა ევროპაში უკვე ათწლეულები არის მოქმედებს და ჩვენთვის ქართველი ახალგაზრდებისთვის კიდევ უფრო მნიშვნელოვანია საქართველოში და ევროპის მასშტაბით მეტი ფასდაკლებებით სარგებლობა. პროგრამის შესახებ მსურველებს დამატებითი ინფორმაციის მიღება ოფიციალურ ვებგვერდზე HG-ზე შეუძლიათ.